სამე ფოსური და რაღაცა მოვარტი. როგორ ჯერ უნდა გამოიცნო რა არის? თუ გამოიცნობენ თვითონ მიიწმენ, თუ არა და მე უნდა მივიტო, მაგრამ თუ მე რომ მივიტო, უცელი გამიშვიდება. არა, აქ უნდა. აბა მაშინ ეს გამოცანას გეტყვი. აი რაც აგდებს, ორი ხელი თიჭმეო. ტორტი. არა, ტორტი. ტორტი ორი ხელი თიჭმეო. ტორტი. ტორტი ჩანგული თიჭმეო. ორი ხელი თიჭმეო. ნაყინი, ნაყინი, ნაყინი. ხურკები. არა, კარგი, სანამ გამოიცნობ მე, თუ ორ წუთს დამიტმობ ამ ბავშვებზე და მათ მასწავლებელზე, შაშან ერთი ლექსი დავწერე და წაგიკითხავ. სხვების ლექსებს სწავლობ ხოლმე, მაგრამ ჩემი ლექსები ვერ ვისწავლ. ასე ქვია, პატიოსნება ჰობია. გახსოვთ? აგერ ზარისხმა გაისმა, ბავშვები სახში მიდიან. ზოგი ანცია ფეხმარდი, ზოგი წყნარი და მშვიდიან. შეხმად კბილებით საამოდ, აქვთ თათბირობა დიდია. სახე გაზაფხულს მიუგავთ, განა ცივ ზამთარს ბინდიანს. ჯარჯი მთქვა, ჩემო დაძმებო, გავცდეთ ბავშვობის ნაპირებს. და წუთი სოფლის ტალღებში ისავ თქვათ, ვინ რას აპირებს. ვიღაც მხატვარი ექიმი, ვინ მუსიკოსი მეწაღე. სხვა კი ფერმერი დადგება, ან კიდევ კარგი მებაღე. შემდეგ ნიკოლოს მიმართამ, ბარბარეს, ანას, მარიამს. ბავშვები შესციცინებენ, თანაც ღრმა ფიქში არიან. ანდრია, შენ რაღაც იტყვი, საქმე რომელი ჯობია? რომ გავიზრდებით, რა იყოს ჩვენი საქმე და ჰობია? ანდრია უცბად პასუხობს, კაცი მაშინ ხარ იცოდე, რომ სანთელივით ათბობდე და მოყვასისთვის იწოდე. გიორგი ტატოს ჩურჩულებს, მე ალბათ ბერი ვიქნები, ეს ამაქვს გულის წადილად, შენს გამიმხილე ფიქრები. ელენეს ვერ გამოუთქვამს ლამაზი გულის წადილი, მინდა სიწმინდით მშვენოდეს ქართველი ქალის მანდილი, მინდა რომ ღმერთი ჩემითაც სამშობლოს დაეხმაროსა, კერჩი რომ გული მიდუღდეს როგორც მაყაშვილ მაროსა. ცოტნე გვირაბის ბოლოში ნახე შუქირო მანთია, მიქაელს გაახსენდება დამრიგებელი ნათია. ხელი ჩაჰკიდა სალომეს გვერდში მიხვება ძმა ბიჭი, მასწავლებელი სიმედად ფიქრობს დღეიდან რა გვიჭირს. გაბრიელი და დავითი დაძმები ერთად მიქრიან, ერთი სული აქვთ გაანდონ მეგობარს ჩანაფიქრია. მასწავლებელმა უსმინა, ბოლოს თქვა გეტყვით აბაო, სწორი პასუხის ლოდინში სულ ყველა გაინაბაო. თუ გული სხვა მხრივ მიგიწევს და თუ დავრჩები აქმეო, მთავარია რომ გულწრფელად ვაკრთო ჩვენი საქმეო. სულ ყველა საქმეს სჭირდება შვილებო პატიოსნება, გისურვებთ რომ გაიზრდებით, ეგ იყოს თქვენი ოცნება. რა პროფესიას აირჩევთ, იცოდეთ ეგ სულ ერთია, გახსოვდეთ პატიოსანკაც რომ მუდამ სწავლობს ღმერთია. გახარებული ბავშვები ახლა შინისკენ მიდიან, ხომ გახსოვთ უწინ როგორი თათბირი ჰქონდათ დიდია? ბოლოს კი ერთხმად შეძახეს, რომ სიკეთისთვის ჯობია, რაც ღვთისნიერად გამოვა, ის იყოს ჩვენი ჰობია. ღმერთო დალოცე ბავშვები, დამრიგებელი ნათია, შენ დაულოცე გზაკვალი და ჩანაფიქრი მათია. ეხლა უნდა გამოიცნოთ რა იწმევა ორი ხელი. აი როგორი გამოთქმა არსებობს, იცი? ეხლა გეტყვი. თუ გული გულობსო, აი აქ რაც დევს, ორი ხელი თიჭმევო. პირველი? აბა გახსენ. მე ამ მიცანის
ხარ? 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 ხარ